Kutaisi Kulau daivrulevs saganmanatleblo khalakis status aseti shepaseba moqva Kutaisis sakrebuloze sauniversiteto khalakis ganeshenianebis gegmis ganxilvas gegma dasamtkitseblat sakrebulos Kutaisis merma Shota Murghuliam zarudgina meris tkmit territoria sadats universiteti unda ashendes khalsaqrel adgilze mdebareobs da proekti damatebiti samushao adgilebis shekmnas sheuqobs khals mzgavsi zomis proekti ჩემი აზრით ქუთაისში განხორციელებული არ არის არც ერთ საუკუნეში, მათ შორის თუ ქარხნების მშენებლობას ავიღებთ, ამ დონის და ამ ღირებულების პროექტი არც იქ არ ყოფილა განხორციელებული და რა თქმა უნდა მნიშვნელობა განათლების ძალიან დიდი არის და ეს ქალაქს კიდე უფრო აქცევს როგორც ეკონომიკური სიძლიერის მხრივ, ასევე მსოფლიო რუკაზე კიდე უფრო დიდ მნიშვნელობას შეიძლება. Схудомас фонди картус წარმოადგენელი და ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატებიც ესწრებოდნენ. Фонди карто საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსის გიორგი უძილაურის თქმით, ადგილზე მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარე წლის გაზაფხულიდან დაიწყება. რაც შეეხება კონკრეტულად მუშაობის საკითხს, რომელიც ასე აინტერესებს განსაკუთრებით ქუთაისს, დაიწყება ამავე გაზაფხულს. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, შუა გაზაფხულზე დაიწყება სამუშაოები და გაზაფხულის ბოლოსთვის უკვე აქტიურ ფაზაში შევა. გაგრძელდება ეს 2019 წლამდე, ძირითადი კომპლექსის მშენებლობა, იმიტომ რომ უნდა გავითვალისწინოთ, ჩვენ რომ კომპლექსი არის დიდი და ჩვენ ვფიქრობთ იმაზე, რომ პერსპექტივაში ის კიდევ უნდა განვითარდეს. საუნივერსიტეტო ქალაქის მშენებლობის პროექტს არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოჰყვა დეპუტატების მხრიდან. ვერ წარმომიდგენია, უბრალოდ რაც საქართველოში სადაც 112000 სტუდენტი და სწავლობს 78 უნივერსიტეტში, 112000 და მას ასწავლის 7900-მდე პროფესორი, უცებ აი ამ კონტინგენტს დაემატოს კიდე 60000. საიდან დამოიყვანონ 60000 სტუდენტი, მე ყვდები და კიდე უფრო ვეკვდები საიდან დამოიყვანონ ინგლისურენოვანი სპეციალისტები. იმ დროს, როდესაც ქვეყანაში 45000 სტუდენტი ყავს სტატუსში ჩერებული, მათ არ ეძლევათ განათლების უფლება, ამ დროს ჩვენ ხელისუფლება კიდევ ერთხელ გვამონათებს, რომ ჩვენ მომავალში გვექნება ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელიც იქნება 60000 სტუდენტზე გათვლილი. მე ვფიქრობ და ღმერთმაკნას ვწდებოდე, რომ ეს არ აღშენდება, მაგრამ რეალურად ჩვენ ხელისუფლება შემჩნეულია ცრუ დაპირებებში და შესაბამისად მე ვფიქრობ ეს არის წინა საარჩევნო თეორია და მეტი არა. თავარი რა არის? უნივერსიტეტი აღშენდეს თუ ჩვენ ვეძებოთ პრობლემა, რომ არ აღშენდეს უნივერსიტეტი, ხო ტექნოლოგიური. ჩვენ ვამბობთ რომ უნდა აღშენდეს, მაგრამ სკეპტიკოსი ამბობს აი რომ აღშენდება, მე რა მოხდება, საიდან მოიყვანთ სტუდენტს, საიდან მოიყვანთ ლექტორს, სად იქნება პერსონალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთ ძველ აღმოსავლურ ანდაზას გაგახსენებთ. თაფლი იყოს და ბუზი ბაღდადიდან მოფრინდებაო. შეახსენოთ, რომ მუხრანის წყეში საუნივერსიტეტო ქალაქის სამშენებლო სამუშაოები გაზაფხულიდან დაიწყება. პრემიერ-მინისტრის პრესამსახურის მიერ ადრევე გავრცელებული ინფორმაციით 60000 სტუდენტზე გათვლილი საუნივერსიტეტო ქალაქი 150 ჰექტარზე გაშენდება და ქვეყანას ყველა იმ დარგის მაღალკვალიფიციური სპეციალისტებით უზრუნველყოფს, რაც საქართველოს ეკონომიკას სწრაფი განვითარებისთვის ესაჭიროება. ქალაქმა სტუდენტთა პირველი ნაკადის მიღება 2019 წელს უნდა შეძლოს. მშენებლობას 1 მილიარდი ევრო მოხმარდება, რასაც ფონდი კარტუ და ფინანსებს.